You might be here like there's a bit kind of thing, but it may be a compression. Ორზმანი is so exciting. ორზმანის გათხრები ისეთივე სენსაციური ამბავია მთელი სამყაროსთვის, როგორც თავის დროზე დმანისი იყო. პირადად მე ვფიქრობ, რომ ჩვენ სფეროში ეს აღმოჩენა ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანია. მთელ მსოფლიოში მიმუშავია და ყოველ შემთხვევაში ჩემ სიცოცხლეში მსგავსთან არაფერთან მქონია საქმე. და ეს ალბათ მხოლოდ 5%-ია იმისა, რაც კიდევ წინ გველოდება. დმანისის მიმდებარედ ყველგან სადაც ნიჩაპი ხვდება, პოულობენ ადამიანებისა და ცხოველების ძვლებს, ქვის იარაღებს. ეს წარმოუდგენელია. მათ აღმოჩინეს ცხოველების სრული ჩონჩხები, ეს კი ძალიან იშვიათად ხდება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ასე რომ ეს ადგილი განსაკუთრებულია, ოროზმანი ჯერ კიდევ გვაჩვენებს ბევრ რამეს, ის ჯერ კიდევ გამოსაკვლევია. იქ რამდენიმე ფენაა და უკვე გამოჩნდა ადამიანის პირველი ნაშთი. ეს ისეთი ამაღელვებელია. ასე რომ ოროზმანის და დმანისის გათხრებს თუ გავითვალისწინებთ, საქართველოში გაქვთ კიდევ საუკუნეებით საკვლევი მასალა. ვფიქრობ, რომ დღეს ეს არის საუკეთესო ადგილი მსოფლიოში მკვლევარებისთვის და მეცნიერებისთვის, რომ აქ დაიგეგმოს ხანგრძლივი პროექტები. ამაზე უფრო მძაფრად ვერც კი გამოვთქვა რამდენად მნიშვნელოვანია დღეს საქართველოს დანარჩენი მსოფლიოსთვის. ჩვენ ამ კვირაში გადავწყვიტეთ, რომ აქ ჩამოვიყვანოთ ჩვენი მკვლევარები და შევახვედროთ აქაურ მკვლევარებს, რომ გაცვალონ ინფორმაცია, ისინი როგორ მუშაობენ და თქვენ როგორ. ვმუშაობთ ასევე იმაზე, თუ როგორ შეიძლება აკეთონ საქმე ერთობლივად. მე ვფიქრობ, რომ სამომავლოდ ძალიან დიდი პოტენციალი აქვს საქართველოს. It's a part of the Georgian treasure, you know. ოროზმანის აღმოჩენა ქვეყნის საგანძურის ნაწილია. ეს ამბავი უნდა ვრცელდებოდეს ყველგან. ამას ჭირდება მხარდაჭერა, იმიტომ რომ მოითხოვს დროს, რესურსებს და სპეციალურ აღჭურვილობას ანალიზისთვის და ინფორმაციის მაქსიმალურად ამოღებისთვის. ამას კი ჭირდება წლები. უნდა ვთქვა, რომ მე მახსოვს საქართველოს მუზეუმი, სადაც პირველად 1996 წელს ვიყავი და ისიც მახსოვს, რა მდგომარეობაში იყო მაშინ. დღეს კი მსოფლიო კლასის მუზეუმი გაქვთ, სადაც მეცნიერებს სხვადასხვა ქვეყნიდან შეუძლიათ იმუშაონ იკვლიონ არა მარტო საქართველოს ისტორია, არამედ ზოგადად ადამიანის ევოლუციის საკითხები. ვიმედოვნებ, რომ მთავრობა ამას აუცილებლად აღნიშნავს და ხელს შეუწყობს, იმიტომ რომ ეს ყველა საქართველოს მოქალაქის საგანძურია. ამით ნამდვილად უნდა ამაყობდეთ. ეს აღმოჩენა აქ სხვადასხვა მეცნიერებს მოიზიდავს. ადრეული ადამიანის ევოლუციის სპეციალისტები და არქეოლოგები სხვადასხვა ქვეყნიდან აქ ინფორმაციას გაცვლიან და ასე შემდეგ. ჩვენ კი არ ვიგონებთ, რომ ეს სენსაციაა. ეს ნამდვილად საოცარი რამ არის. is really amazing.